ეჭვენების ნიადაგზე ჩადენილი მკვლელობა სამართალ დამცველებმა ცხელკვალზე გახსნეს მკვლელობა ბათუმში მოხდა. დაკავებულია თურქეთის მოქალაქე. გვიანღამით ერთ-ერთ კაზინოში მამაკაცმა ორი ქალი დაჭრა 31 წლის ქალის ავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. მეორე დაჭრილი კი ამ დრომდე კლინიკაში იმყოფება. ექიმების ინფორმაციით ორივე მათგანი უზბეკეთის მოქალაქეა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Ასე შემოვარდა უცბად ერთ გოგოს სა გაუყარა დანამუცელში მეორეს მე ესე რაღაცა და ყველაფერი დამთავრდა რა ვიცი მე სისხლდენ ერთ გოგოს და მეორე გოგოს აქ ქონდა ჭრილობა და ხელზე ორი უზბეკია მე მგონი და ერთი კიდე ისა ვინც დაჭრა ის გაიქცა თურქია ვინც დაჭრა თურქია დიახ მოგდა მოგდა დაიცვა. და დაჭრილი ერთია კიდე? ხო, დაჭრილი ერთი. სავარაუდო დამნაშავე დააკავეს ამ. კი. ეს ხო დაახლოებით 30 წლის ქალი ბატონი, რომელიც შემოიყვანა სასწრაფომ ჭრილობა კონკრეტის არეში და მარჯვენა მუხლის არეში ჰქონდა. შემოსულსას პრაქტიკულად ქალბატონი იყო გარდაცვლილი. ადგილზე მისულ ბრიგადას დახვდა ახალგაზრდა ქალბატონი დაჭრილი, ორი ქალბატონი, ერთ-ერთს ჰქონდა მკერდის არეში, გულის არეში პირდაპირ მარჩრილობა და ძალიან სერიოზული და კრიტიკული მდგომარეობით. მეორე ქალბატონს ჰქონდა მრავლობითი ცივი არაღით მიყენებული ჭრილობები შუბლის არეში, იდაყვის არეში, წინამხრის არეში და ბარზაყის არეში.